გამარჯობათ. დღეს მე გიმასპინძლებთ ჩემი სახლის ტერასაზე, სადაც დიო სხვადასხვა პროდუქცია არის წარმოდგენილი და თითოეულზე მინდა დეტალურად გავამახვილოთ თქვენი ყურადღება. რადგან კერძო სახლი არის და ისეთ ზონაში ცხოვრობ, სადაც უამრავი მწერი არის ნებისმიერ დროს, შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანი არის სწორი გადაწყვეტილების გაკეთება, ამასთანავე ძალიან მარტივი რო იყოს მოხმარებაში და შეძლოს დიდმა თუ პატარამ მარტივად გააღოს და დაკეთოს თქვათ მწერების დამცავი ბადი. ძალიან პრაქტიკული არის, ფერთა გამაც იდენტური არის ფანჯრების და კარების, ფაერის გამტარობაც საკმაოდ კარგი აქვს. აღნიშნულ ტერასაზე განთავსებული არის დიოს პერგოლა, რომელიც არის ადგილობრივი წარმოების. ჩემი ოჯახის წევრები, ბავშვები, გატაცებულები არიან ძალიან ასტრონომიით. შესაბამისად, აი ესეთი ტელესკოპი გვიდგას ტერასაზე და მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენი პერგოლა მაქსიმალურად გაიხსნას. აქედან გამომდინარე, ძალიან კარგი საშუალებაა, როდესაც მთლიანად ვაღებთ პერგოლას და ხდება მაქსიმალური არეალის დანახვა ტერასიდან ღამით, როდესაც არის განათებული მთვარე და ვარსკვლავები. დიოს ტექნიკურ სამსახურთან ერთად ვიფიქრეთ, როგორ უნდა განხორციელებულიყო უნიკალური გადაწყვეტილება, რომელიც მოიცავდა მინით გადახურვას და პერგოლის ერთობლიობას. შესაბამისად, ინჟინრებმა შექმნეს სტრუქტურა ისე, რომ არ ყოფილიყო ტლანქი, არ ყოფილიყო ამოვარდნილი ტერასიდან. როგორც აღნიშნეთ, მთლიანად სახლში ჩვენთან დამონტაჟებული არის სლაიდური ბადეები. კონკრეტულად ამ ოთახში ჩვენ საძინებელში არის ორმაგი სლაიდი. ამასთან ეს ოთახი იყო საკმაოდ სხელი. თავიდან როდესაც გადმოვედით, ვიფიქრეთ, როგორ უნდა მოგვეხსნა აი ეს პრობლემა. შერჩეული იქნა ფარდაროლეტი, რათა ერთის მხრივ აგვერეკლა მაქსიმალურად მზის სხივები და კომბინაციაში ემუშავა არსებულ ფარდასთან. ამ ოთახში დამონტაჟებული იქნა ვენეციური ხის ჟალუზები კაკლის ეფექტით, რომელიც ასევე უნდა ყოფილიყო საკმაოდ თავსებადი არსებულ ინტერიერთან. როგორც ხედავთ, დიოს მრავალფეროვანი პროდუქცია არის წარმოდგენილი ჩვენ სახლში. ყველას ვურჩევ, რომ ითანამშრომლოს დიოსთან, რადგან თქვენ მიიღებთ ნამდვილად ევროპულ სტანდარტს, როგორც მონტაჟისას, ასევე შემდგომი მომსახურებისას.